საღამომ მშვიდობის დღეს 4 შაბათია და პრაიმ შოუ ტრადიციულად იმედის ეთერშია. 14 თებერვალია და დღევანდელი გადაცემა სიყვარულსა და შეყვარებულ წყვილებს ეძღვნება. ამბობენ რომ სიყვარულის აღნიშვნას განსაკუთრებული თარიღი არ სჭირდება და ყოველი დღე სიყვარულისაა, თუმცა ალბათ ყველა ფახვდებით რომ ამ დღეს ბედნიერი წყვილების დანახვა ძალიან სასიამოვნოა. ვაღიაროთ რომ ვალენტინობის დღეს ჩვენ მაინც განსაკუთრებულად გამოვხატავთ სითბოს და სიყვარულს ჩვენ მეორე ნახევრების მიმართ. Dres prime show stumrebi is adamianebi arian vinc namduli siqvaruli ganitsades chven ki qela sheqvarebu tsqvels gisurvebt maradiul siqvarulis da bedniyerebas rodesats chven gegmavdit irakli gadatsemas sadats gushin shens imqopebodi tatpirze a pikrobdit ra mimartulebit una gaketebuliqo ra da თავდაპირველი ამბავი იყო, რომ ასევე ინტეგრირება მოგვეხდინა ჩვენი საკუთარი ისტორიის, მაგრამ სწორედ ანრის გამოთ შევიკავეთ თავი, რომ ანრი ვერაფერს მოყვებოდა. რა თქმა უნდა. რატომ გონიათ რომ ვერაფერს მოყვებოდა? მე მაქვს ისეთი ისტორიები, რომელიც თქვენ არ გაგაჩნდა. არა, ისე საინტერესოა ის სიყვარულისთვის, მარტო ანრის არ ვეკითხები, ზოგადად აი სიყვარულისთვის. ხო არის რაღაცა ისეთი ძალიან აი შე რა გაგიღია. რაღაცნაირ აი შე რა გაგიღია სიყვარული. მე არ ვარ ეთყობა რომანტიული და შესაბამისად და შეიძლება ესეთი რაღაცა ტემპერამენტიანიც შეიძლება ესე ითქვას, რომ ესეთი რაღაცა სიგიჟეები არ მახსენდება. მეტი სიგიჟე რა უნდა გავაკეთო, რომ ჩემნაირი თავისუფლების მოყვარული არა რომანტიული და 30 წელიწადი გავატარო ადამიანთან უზანოვების უღელში. აი უყურებ მაგას ესე რატო აი თავისუფლებას ის არატარებს თავისუფლების მოყვარული გუნდი. არა, იცით რა არის? სიტყვა უღელი ერთი წამით ერთ ვაპროტეს სიტყვა უღელი არის ძალიან სუდი და მახინჯი. მართალი. გასნიშნავს უღელი. იმიტომ რომ აღარი მარტო სიტყვა და სიხარული. არა, რაღაცა ხო? არა, ეს ის რატო? არა, ესე არ არის, მე ასე არ უყურებ, როდესაც ორი აბსოლუტურად განსხვავებული ადამიანი ერთად იწყებს ცხოვრებას და თანაცხოვრება ეს არ არის მხოლოდ რაღაცა მხოლოდ კარგი რაღაცეები ხო უამ 15 თებერვალი ხო მხოლოდ ვალენტინობის დღე ხო მოდი დავუბრუნდები ჩემს პირველ შეკითხვას სიგიჟეები ხო ნათქვამი მოდი რა სიგიჟე გაქვს ჩადენილი სიყვარულის აი შენით დაიწყე რა მე არ მახსენდება არ მაქვს თქო მაგრამ მე მაგალითად მივდიოდი ზურასთან შოტლანდიაში ვიზის გარეშე წავედი არა პარიზიდან წავედი მატარებელი არ მქონდა ბრიტანეთის ვიზა და ანუ არალეგალი იყო. ვდილობდი შეპარვას ვიზის გარეშე. დღემდე დეპორტია გამო. რა თქმა უნდა, ვერ შევედი. დაბრუნდი უკან. მოედი უკან. ბევრი სიგიჟე მაქვს სიმართლე გითხრა სიყვარულის გამო და აი სიფსიხეები უამრავ. ასო დატოვე იქ. ყოველი დღე სიგიჟე არის, ოდესაც შენს მეორე ნახევარს ვდილობ რომ მოუწყო რაღაცა დღესასწაული სიურპრიზი არის ბატონო ბატონო მამაკაცების გასაგონად ვიტყვი რომ შეიძლება იცი რაღაცა ისე ბანალურად შეხერდეს მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ქალისთვის ეს ხიზანას მისამართ თო თაიგული ძალიან მნიშვნელოვანია ქალისთვის ხო აი ეს ყურადღება ყურადღება ყურადღების მარა ფორმა ისე როცა საერთოდ არ ელოდები ხიზან სალომეს ყვავილი შემოაკლდა როგორც ჩანს. მე შეიძლება ვთქვა ჩემთვის რა იყო თქვათ სიყვარულის გამოვლინება. სიგიჟეები, მეტი სიგიჟე რა მქნა თქვენ ახევარში წავყევით ცოლად. ახლა გინახავთ ეგეთი. ჩვენ დღეს გვეყოლება ძალიან საინტერესო სტუმრები და შევეცადეთ რაღაცნაირად აი ორიგინალური გასაუბრება მოგვეწყო მათთან. ფორმა ეს ერთგვარი. მაშასე წყვილი რომელიც შემოვა ჩვენს ლამა სტუდიაში პრაიმ შოუს ლამა სტუდიაში არის პრაიმ შოუს მულენ რუჟში. კი ბატონო, არის გიორგი ძოწენიძე და მია მაჩაბელი ხო. სალამი, სალამი გიორგი, სალამი. როდესაც ნახე ეს ვიდეო, რომელიც ძალიან გავარდა ფრთების გაშლასთან დაკავშირებული, იქ მოგდის ტელეფონში SMS. და იყურები ტელეფონში. მეუღლისგან იყო და რაღაცა ბედნიერი ღიმილი ქონდა სახეზე, რაღაცა სხვანაირი. მოდით, ახლა სიმართლე თქვათ, ხო? აუცილებლად. არ იყო მეუღლის SMS-ი. არა, რეალურად მინდოდა ვიდეოს გადაღება ჩვენი გიტარისტის, რომელიც ძალიან მაგარ სოლოს ასრულებს, მაქსიმ ვერის დროს.
მაგრამ რატომაც ასე როგორც თქვენ დაინახეთ, ასე დაინახეთ. ანუ შეტყობინება არ იყო იქ, არ. მე მეგონა რომ აი შეტყობინება ვიდექი და პირს ვანიშნებდი რომ შეინახეთ ტელეფონი და იღებდა თურმე. მოდი მოგვიყევით როგორ გაიცანით ერთმანეთი და მოდი მიამოყვეს ახლა როგორ გაიცანით ერთმანეთი. ჩვენ ერთმანეთი გავიცანით საერთო მეგობრისგან და შემდეგ ხშირად ხვდებოდა ხოლმე გიორგის ფოტოები ინსტაგრამზე და დავაფოლოვე. Ძალიან ცოტა ხანში დამიბრუნდა უკან დაფოლოვება ასევე. Შემდეგ მომწერა და დაემთხვა ძალიან მალე პანდემია. პანდემიის წყვილი ვართ გავიძახე ჩვენ ამ პანდემია მოახერხა ის, რომ დილა რო თენდებოდა და შევხვდებოდით ერთმანეთს, 9 საათზე სახლებში რო უნდა ყოფილიყავით, მაშინ გავრბოდით ხოლმე და ამ პანდემიამ ძალიან მალე დაგვაახლოვა, შეგვაყარა ერთმანეთი და ახლა უკვე 3 წელია ოჯახი გვაქვს. აი ურთიერთობა შე, როდესაც არ არის მსმენელი, არ არის რაღაც საზოგადოება, შენ თუ გიმღერის, აი ესე, როდესაც თქვენ ხართ მარტო თქვენს რაღაც. სიმართლე რომ გითხრა, მე ესე არ მიმღერის. გიორგის არ აქვს ეს რომანტიკი. ანუ პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც ვისმა რაღაც პასუხს. ხო, არა, ესე განსაკუთრებულად რო აი მოვიდეს და გიტარა აიღოს და დაიწყოს სიმღერა, მასე არა, მაგრამ ჩემთვის ყველაზე დიდი სიამოვნება, როდესაც ღამე ანიტას აძინებს და ეს ოთახიდან მესმის კბილი ხმა როგორ უღერის. აი ყველაზე მთავარი ეს არის. ვაიმე, ღამე რო ანიტას აძინებს, უკვე აი რაღაც აბარა. პლუსები ისმის უკვე, ხო ხედა? შეგვიძლია ბლიცებზე გადავიდეთ. დაიწყე ნოე, შენი ჯერია. კი ბატონო, თქვენ ორ შორის რომელი არის უფრო ხშირად ინიციატორი რომანტიკული ვახშმის? რომელია უფრო სპონტანური? რომელი ფლირტავს უკეთესად ერთმანეთთან? რომელი ატარებს უფრო მეტ დროს სოციალურ ქსელში? უი, ვის უფრო ეჩქარებოდა დაქორწინება? რომელია უფრო ემოციური? და ვის შეუყვარდა პირველად? ეს ის შემიყვარდა პირველს, რაღაც ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მე მახსოვს, როდი შემიყვარდა გიორგი. მეგობრებთან ვიყავით ერთად შეხვედრაზე და მე არ ვიცი ეს როგორ პირველად ვისწრებდი. ხა, ხა, უცებ გამახსენდა. მეგობრებთან ვიყავით და რაღაც ერთმანეთს შევხედეთ, ეს თვალით კონტაქტი შედგა და გიორგი მითხა, რომ ეხა რო გიყურებო, ვხედავ, რომ ეს სახე არის კადრი, რომელიც მთელი ცხოვრება უნდა ვნახო და მთელი ცხოვრება ვუყურო და მაშინ მივხვდი რა. ესეთი ამის ვდნობები. როგორი კრეატივია. თიხლარი მუსიკალური ნომრის დრო და გიორგი. ახლა ის დროა, რომ გიორგი თავის არაჩვეულებრივ მუსიკოსებთან ერთად თავის შემოქმედებას გვაზიაროს, რომელიც ჩვენ ძალიან გვიყვარს და ჩვენ ვისთან ვართ, ერთს უყვარს გიორგის სიმღერა, გიორგის ნამღერი და დღევანდელ დღეს მიუძღვნას თავის არაჩვეულებრივ მეუღლეს. დიდი სიამოვნებით, ბევრმა ადამიანმა მოითხოვა, რომ გთხოვა უბრალოდ, რომ თუ შესაძლებელი იქნებოდა, რომ ქართულად ყოფილიყო მთლიანად ეს სიმღერა თავიდან ბოლომდე. რეალურად ეს სიმღერა რო დაიწერა, რომ შეიქმნა, ეს არის ესპანური სიმღერა, რომლის ქართული ვერსიაც ასე ვთქვათ შექმნა ნინო ვაშარულმა, ჩვენმა მეგობრებმა და დიდი პატივისცემით და სიყვარულით მოვიკითხავთ აქედან. ასევე, ასევე. და ერთმა არაჩვეულმა ქალბატონმა გულისყვიერმა, რომელსაც ძალიან მოეწონა ასევე ჩვენი სიმღერა, შეგვიქმნა ქართული ტექსტი. ძალიან მოგვეწონა ეს ტექსტი და გვინდა რომ და დიდი მადლობა იმის რომ მოგვეწონა საშუალებრივად დღეს თქვენთან ამ სიმღერის პრემიერა ძალიან ვიხარია წარმოგიდგინოთ. შენთვის მღერი გულის გავლით სულამდე, როგორ მინდა რომ უსასყროდ გიყვარდე, შეიცვალაზეც ამფერი, აღარ მესმის არაფერი, დავიღალე გინათე შენთან მოვალ გავლით.
ზაფხულს ფერები გამე თეთრად გატენდება დილამდე ერთი ნატრა მიხდინე მხოლოდ ჩემთან მამყოფი მოდი ჩემთან გინატრე მინდა ვრთები გავშალო მზესვე სტუმრო ზეცაში მაგრამ ეს შენს გარეშე ხდებს ვერას დროს ვერ გავშლი მინდა ვრთები გავშალო Ses umrotsetsashi magram eshes yareshe tesera stros ver gavshli shintan moval gazapulis perebi gametet rakatendeba dilame irti natra mixtin kholot shentan maqopi modi shentan ginadre Tebi gavshalo Zezve stumro zezashi Magram eshens gareshe Ktebse rastros ver gavshli Tebi gavshalo Zezve stumro zezashi Magram eshes yareshe Ktebs veras dros ver gavshli Mindav tebi gavshalo Zezve stumro zezashi Magram eshes yareshe Zeras dros ver gavshli Shentvis mgheri gulisgan sulamde Rogor minda musasrot kibarde Sheitsvala zetsamperi Agar mesmis araperi Davidale mina საუთ სიყვარულის დღეს ვალენტინობას და ზოგადად აი თუ შეგიძლია გაიხსენო ნინოსთან მაგ ამ შემთხვევაში კითხვა დათუნას პირველი გამოხატულება რა იყო მისი შენს მიმართ დამოკიდებულების სიყვარულის კონცეპტი ხა დათუნა დაახლოებით ალბათ 7-8 წლის წინ გავიცანი სხვათა შორის სიყვარულის დღე იყო და მახსოვს რომ იყო 14 თებერვალი როგორი სიმბოლო. ანუ ეს თარიღი თქვენთვის განსაკუთრებული თარიღია. ხო, ჩვენი გაცნობის დღეა. ეგ ძალიან მაგარი თარიღია, რა თქმა უნდა. ხო, 7 წელს წინ ამ დღეს გავიცანით. და თავიდანვე გაჩნდა ეს სიმპათიები თუ უბრალოდ მერე თავიდანვე შევამჩნიეთ ერთმანეთი, მერე როგორც მოხდა და გავიხსენეთ. მაგრამ რა თქმა უნდა იმ დღიდან არ გაგრძელებულა ჩვენი ურთიერთობა და რაღაც პერიოდის მერე უკვე შეხვდით ერთმანეთს თავიდან თუ როგორ მოხდა? ეს რამდენი დრო დაგიკავთ? არა, ძალიან მალე, რამდენიმე თვეში. აი დღევანდელი გადმოსახე. უკვე რამდენი წელი რაც ერთად ხართ? 8. აა 8 წელი ვართ ან შეყვარული. კი ბატონო, 8 წელი ერთად ხართ. აი 8 წლის თავზე. როგორ ფიქრობ შენ გეკითხები, ნინო, პირველ რიგში რომ გამსპასუხი, რა არის სიყვარული? ეს სიყვარული არის ის გრძნობა, რომლის გარეშეც ნამდვილად არ შეიძლება ადამიანი არსებობდეს. და ძალიან ბედნიერი ვარ, რომ გვერდით მყავს ისეთი ადამიანი, რომელიც ძალიან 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 მიყვარს და არც ერთი წამით ამდენ წელს განმავლობაში არ მინანია, რომ მივიღე გადაწყვეტილება ყოფილიყავი დათუნას თავზე. ჩვენ ყველა ძი სიყვარული არის. და ამ ყველაზე დიდი სიყვარული ჩემს ყოლებაში ამ ადამიანმა მაჩუკა ეს არის ჩემი შვილი ჩემი ბატონო და
tu care am epiruri maxende va, si parule, ala peri vedis ce mi-o jachis. Ce arat sa amodeni mehnisti in moguitia, irtat mugzauloba, da, sa ceris, utfela tvambo, ferti, didisi amoneba, amati da mog ide bulebis ureba, e chiara. Agergava, ha cadrebi. Sigis cadrebi bun. Sigit rogor mosriale men heli hel chakide bun. Ai turmeris chakide. Ai cadrebi. Kargi, mokle davitsvet. Romelma akotsa pirlma. Romeli khart upro mkhiaruli. Avi ori. Chumat. Romeli martavs uket avtomobils. Romeli alagebs saxs. Romels upro male aviçqdeba tsqena. Romels aqs uketesi chatsmis stili. Shrabt shetakhmebuli tsqoli. Ratsa. Ratuna, ra simgereb? Vimgereb Lilikonemsadzis simqeras, romelis damtsera da kvia me shen miqvarxar. Da, îmi dau imediat pro tematurile. Da, e zonă barat, cum am dat meu. Zonă ba, nino, starat, cum am dat, cu ala și cu ala buț. Meli meda cheba swavera vinve gaige angun shirakhteva sihwarums rotsan gagimkhe nu metrui romar gera holode tkhilga irime dana trachte ba rotsa guli gazapkhuli ta ifso saidu momera vershei შენზე ოცნებებში გადის რო მე შენ მიყვარხარ მე რა რომ ერთხელ გახეშორიდან შენ არ იცი ახლა ჩემთვის ვინახარ ერთი ნახვით სიყვარული მო ragat certi shekhvetra adarandens nishna chemtsvis unda mofesis rasteva chven ver apes chemtsli Zaguli gaza puli tai so Sai du mo vera verse ina kha Akhla sheze osne bevshi kadis ro Me sheni kwa kha Me mi kwa kha Hazu singurebi ძალიან პოპულარულია სოცქსელში და ეს ძალიან კარგი ამბავია. Ერთი სიმღერა განსაკუთრებით უყვარს ჩვენს მაყურებელს თემურციკ ლაურის რეპერტუარიდან, რომელმაც ძალიან დიდი მოწონება დაიმსახურა თაზუს შესრულებით. Თაზო, მოყევი, როგორ დაიწყო ეს რაღაცა
კეთილი სიგიჟე სოცქსელში, შენ ცხოვრებაში? Ჩემ ცხოვრებაში პირველად გამოიწვია განსაკუთრებულად დადო განსა სოციალურ ქსელში ჩემი ერთ-ერთი ვიდეო. Da, am video, am simțit am zălion, dîdî mătușoane, ba da, îmi s-a xură, rătcam am da, xalxi, țuens ma, urebile, și când s-a putut, țuens menele, și țuens emigrant, dede, și pirueli, cu ce mi simțit am romelit, cu ansam da, do, erterti, țueni, dîdî mămgerlis da, xelonis, patun temurzi clauri simțit am da, zălion, dîdî capiere, ba măcua, am simțit am. Hazum sări tot arit, sau da, videos când tău sebiș ce sahep, tchrat Elie, tchrat Eduard, stil obdi tchrat Lisman Zilze. Tazos ma misuli ca halchis cule bamde, da argav cerdi ar certit o titra, altuis debdi socialul celci tazos tam vesta. Da elodie bodi rodi scavar debdi, rodi saite debdi. Ne xuar vid sobi. Hai tazos gamu cenat si xuarulis istoria su kavshide, bera kargi. Italian xirat. Test orientat cu amirum, armate buni, mama gati suca, altuis gaz italian cuiani. Calida, da, zlieri calida, ai vloba. Cuvântul scorbașii, colaze didi sigije, si oram. Te-ai cusmat idris, manzi za uiți novi tertmani, sta da ogeahtit, te-ai cusmat greșit. Da, hla, cuven iz gada, cuven ierom, cuven i jadus nuri, si oarului, schila bandi, moi hviot, da, cuven mi nina. Nadira, de cuzanove bise, da, suam. Aba, e ha, na, ha, rogorić, no, ben, etmanec. Romeli, idzineș, pirvevat. Romeli, amatop, umizezot. Roma se dineva, filmis, curebisas. Ciurčas, romeli, recha, sufroxirat. Roma suprava mazirii miliaps. Da, gulma vitri romelii, atunci și ori. Am și eu. Da, am și eu. Cazul, desat, spanța, se usturile, salbat, tabis, nu mai scot. Ia, da, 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 Scoreba malulat, dogia da marula, șemirași, micris arat șerdeba. Menera rom ceagarat, mași șemu parula, guli guli turme ara perdeba. Așoltili asulis, silamaze scabrulu, tam zaprazda, tvali dami pneldeba. Zindis namu șezruli, tau sui martle pe culi, rauk nacmo, guli ara perdeba. Guldiri var gulis nebit diri var, guli danve, guli ara tunderi var. Asic li sad sarvik nebi beberi, guli șem ces, ogon dubere beli. Guli șem ces, ogon dubere beli. Rasa spetat isavar, tisganavar, tisavar, sulit șemi verga da sua perdeba. Dromova da miua, misavali, misavar, si ca cvitli guli ara perdeba. Gulis, guli, gulis tma, gulis, guli, gulis tma, gol nadgeni isev gulit morceba. Dagiam epsiarev za garit epsiaves, tuki guli, guli ana dirgeba. Guldiri var gulis nebit diri var, guli danve, guli ana dunderi var. Asic li siap sarvik nebi beveri, guli șem ces, ogon dubere beli. Guli șem ces, ogon dubere beli. Maula, dogia da marula, tavis saci, tavis metaurita. U
მიედე ბოლაში იმარჯვებენ გულითა განარაში განაფედაურითა გულის გული გულის თქმა გულის გული გულის თქმა გულნადგენი ისევ გულით მორჩება დაგიამებს იარებს აგავიდებს სიავეს თუ კი გული გული არ დაბირჯება თუ ტირი ვარ გულის ნებით ტირი ვარ Hedo, akad gilosav. Madloba. Me darzqnebuli var maqvorebs ძალიან უხარია შენი ნახვა აბსოლუტურად ყველგან, იმიტომ რომ ზღვა ემოციები, რომელიც ზღვა სიყვარული ხალხის, რომელიც შენ მიიღე, არის ძალიან იშვიათი, ძალიან. ჩვენი გადაცემის თემა არის სიყვარული, რაც თქვენთვის ასეთი სიმბოლურია, რაც თქვენთვის ასეთი ახლო არის და მოდით თქვენს სიყვარულზე ვისაუბროთ და ვალენტინობის დღე. თუ იყო და თუ არის ეს დღე თქვენს ურთიერთობაში რაღაცა განსაკუთრებული თუ აღნიშნავთ ხოლმე და რა ადგილი უკავია თქვენს ცხოვრებაში? სანამ ირაკლის უპასუხებთ, რამდენი წელია რაც ერთად ცხოვრობთ? ცოლქმარი ხართ? 2 წელი და 9 თვე შვილი ყავს. დემეტრე ბიჭი. როგორ გაიცანით ერთმანეთს? საერთო მეგობრებიდან, საერთო წელი ყო და მეგობრები. Ну, ანი ალბათ გიცნობდა უკვე ფილმიდან იცოდა ვინც იყავ. კი, რა თქმა უნდა და ну მე გამოვიდი, ჩემ მეგობარს ვეხმარებოდი, სადიპლომოს იღებდა მოკლემეტრაჟიან ფილმზე და რომ გამოვიდი, მაშინ დამირეკა მეგობარმა, რომ შეკრებივილები ვართ და თუ შეძლებო ამოდი. ნუ მეცალა რა თქმა უნდა, ავიდი. ერთ-ერთი ყველაზე ლამაზი გოგო ვინც იყო? კი, მის ახლა გვერდში და მეგობრობა გავაგრძელეს და ნუ რა თქმა უნდა სიმპათიებიც ჰქონდა უკვე ერთმანეთის ადამიანობიდან გამომდინარე, როგორი ადამიანიც არის, მხიარულია საკმაოდ. და აქედან გამომდინარე მეც გამიჩნდა სიმპათიები და მასაც რა თქმა უნდა. რამდენად რომანტიულია, მოდი მაშინ ამის ვკითხოთ. სტანდარტულად, ასე ვთქვა, სტანდარტულად. სურპრიზები უყვარს? აი რაღაც მოულოდნელი სურპრიზები? კი. კი, როგორ არა უყვარს. ანუ სტანდარტული არ ყოფილა. ანუ ეხა ძალიან გადამეტებულიც არა, მაგრამ ზომიერად რომანტიკულია, როგორც მიგვიარს. ძალიან და არც არის. გახსოვს სიყვარული როგორ აღიხსნა? ჩვენი სიტყვები ერთმანეთს დაენტყო. ანუ ერთმანეთს ერთად გამოუტყდით სიყვარულში? კი. ვაა. ერთ დღეს მივიღეთ თურმე გადაწყვეტილება. მართლა? მაგრამ პირველი ვინ იყო? პირველი ვინ იყო? თედო. კარგი, მოდი ბლიცზე გადავიდეთ ახლა. 1 2 3 მოვემზადეთ. რომელი იხდის ბოდიშს პირველი? რომელი ტირის ფილმებზე? რომელია უფრო რომანტიკული? რომელი ამზადებს უფრო გემრიელ სადილს? რომელს შეუძლია გააცინოს მეორე? რომელი იღვიძებს პირველი? რომელი ალაგებს სახლს? ესე იგი, დღევანდელი გამოკითხვა ცხადყოფს, რომ კაცები საქართველოში საერთოდ არ ალაგებენ სახლებს. მადლობა უნდა უთხრათ თედოს და ანის და ამ თემასთან დაკავშირებით, სიყვარულის თემასთან დაკავშირებით ახალი კლიპი ბაჩო რამიშვილის. Zebis
Ce concerti găsești? Ha, hot sot la hanșe. Diac, diac. Minda, siharul îți va uți o Australian smenel suie nașiru. Atmarz gai marteva ce mi solo concerti da gelo David cu el astalian mi parcart da. Didi madloba rom momentul să șoaleba canvas hadu dres exact. Am aliu promet ad romanti uli hart. Amazem upro concretul at mere blitzeb zegada at magram. Ai istorie bi tu găsnește, bă, tisă ți-a interesat. Sigișe, modul cărgi kituara, sigișe. Sigișe, sigișe, să-i tot armahasia de sigișul la gata, mara. Surprize mi-mi poți. Da, mi te rog, Ertel Maxos, Pehurtis, Gulșemat Kivaria, ce mi-e ugle, Barsasi, da, da. Zec, tu mazec, arit hamașida, sadvu urot rome, clubșit, au idei, tragat, sad gauer tot tragat, da. Sagamos xedan da saubroben ra da biletebi moutane imave sagamos im matchis tan el clasico iqo barsa real seriozuli lasha simghera asotsirdeba ragat super romantizmtan da ame darzmobebuli var sakartveloshi bevri kalbatoni otsnebobs lashas nairi khma serenadis sakhit ugalobdes kartan shen tskhovrebashi tu qopila aseti rom lasha movida da Serenadebi mogițguna, tavisi sau țari hmit. Ai? Ai serenadebi arbuți, prietene, pira de tavisi. Tavi, da, ne harat că am dat simgarit mubi hibre. Ai, mă interesează. Și ce rogu gama pe hmit? Hesmai la simgara și înghețguneba, magra, mai și cu arbuți lubi speriu, s-a interesat. Eu am avut și eu cu tine, tvalet, stava de bisfese, nu i croim, era mubi hibre, mi-a dat salia, mi-a fost simgara, cartul simgara, ca să cotrebita. Vom hibla simgarita, se poate. Hodi blici, David, o să. David, o să blici, ce-i stumbre, sunt de auhui, o tvale, biert, mănânci auhui, în albăt. Da, da, ghi sunt, kit, hobs, da? S-a tvale rugavi, că tu ești. Gargi, Romeli are supro emoțiuri. Romeli rčeba gabrazebuli upro ditkhans. Arcert. Romels gamozdis tkuen shoris surprizebis gaketeba upro kargat. Romeli svavs upro met qavas. Romels sheuqvarda pirvels. Da Romelia tkuenshi upro momtbeni. Mi-i greu pasuri. Alu, alu. Ar mi-i greu aici. Titi zgașuela a ucis lebelia. Ori vestu. Ah! Se gîbă, am zemet. Se gîbă, moit. Si cuarul își schila bandi. Zalien s-a interesat pasuri bi gaieti de trei zile. Didi madlobarom. Tu ești gata să mă zonăm să schiule bă mocuța. Da, tu ești gata. Da, gua n-a xa chueni tavi tu al da xujuleps. Da, rogoric ne bat gevandeli. Gadat se marumeli siguarul spilebs, raviți aia în bednier, da, amahle bulgar snobas, mivut zvoene, trom, lașa, lunti sau... Lașa, titon, tkvas, razmgherit, om. Ai, ehla, karge, kitkvas, hoate șoris, repertoari, ițian, țirita, da, ce mi hoda, i simgherebi, romeli, spălazet snobilia, da, romeli, tați, tkvat, gamic, no, sa zogadoibam, kirat, kmam, da, tia, smoc, on smagram, tia, sa, tavi, simghera. Romeli, spălazet, metat, moc, on, da, Sfăcioș cărgi simgera, arat cum am dat da, ichla aici tăsă sazuga doiom, zălim popularul găhta, magram. Ei sări amis simgera da, de simgera are samad loveli, meore nachevari atu meugle. Umgeris madliere bis nișnă, tra, așa de texti era, mzei co tu dari co, coila peri șeni ti co, a așa tira gata da, auzi, gizgunit calvatono. Mato. Tu da pasit. Hot. Chens chimils kazav polit, sinaze da ubnevia, da tualesh chveni sat kmeni,
გაუმხელიათ მიყარხავ როგორც სიცოცხლე აპრილის შენი ფერია შენია მინდა იცოდე რაც მიმღერია მზე იყო თუ დარი იყო ყველაფერი შენით იყო შენით იყო შენით ნების გვირილობა მონატრევამ თანცა იყო თანცა ფიქრები დამდევენ არ მეშვებია შენს მოლოდინ შირითმები ამღერდებია მიყვარხარ მაინც მიყვარხარ ნახე რა გაზაფხულია ორივეს რომ არ გვასვენებს სიყვარულია ვალენტინობის დღეს პირველ რიგში მადლობა და რამდენად აღნიშნავთ ხოლმე როგორც ყოველთვის ვერ მივდივართ ვალენტინობამდე და საჩუქრები წინადადებში მანამდეა მანანო რა ვიცი ყველაზე დასამახსოვრებელი სიურპრიზი რომელი იყო შენთვის როცა რაღაცა მოგზაურობაში გამიშვა გოგოებთან ერთად დაბადების დღეზე შეიძლება იყოს ისე რომ არ იცოდი ხო არ ვიცოდი ჩემს გოგოებთან ერთად დაგეგმა რა გაგიკეთებიათ სიყვარულის გამო აი რაღაცა ჩემი სიმღერის ნიჭირო იცით უყველამ სერენა და მაგრამ ვერ გელიკორპუსი კინაღა დაყრუდა კორპუსი ნახე რა შურწახვედი ხო ჩახშე შეყვარულების პერიოდში თუ სოლქურო პერიოდში გრძელდება აა გრძელდება სერენა შეფორწილში ხო იმღერე ხო იტალიურად შეასრულე თუ არ ვწდები ხო ლაშები სიმღერა ძანს ხონდა რომ 10 წლის თავზე ხალ გვიწევს კიდე ახალი სიმღერა უნდა ჩავწერო და სალმე შენ რა მე სიმღერე სალს არა შენ სიმღერა არ ითვლება აი სიგიჟე შენთვის ეს მართლა არ ითვლება აი სიგიჟე რა არ ვიცი, მიგ მიქნია რა მე სიგიჟე. კი, იყო მომენტი, როცა ნუ დასასვენებლად გამიშვეს სექსი თვით სადღაც და ყოველ დღე ერთი და იგივე დროს რადიოში, ერთი და იგივე რადიოში მოდიოდა მოკითხვა სალონებს. ყოველ დღე ექვსი წელი. მეტი რომანტიზმი რა, აბა. აი ეს გვაინტერესებს. არც ერთი დღე არ გამაზულა. ეს გვაინტერესებდა. ბრავო. ოჩა. გადავიდეთ ის. აბა, ჩვენი სიყვარულის ხილაბანზე დაიხურეთ. თმამ. Всё. ზათხართ. წამზომი ჩაირთო. პირველი რომელი გამოუტყდით სიყვარულში ერთმანეთს. აჰა, რომელი არის უფრო ეჭვიანი? რომელი უფრო მეტად არის წუწუნა?
რომელი არის უფრო მეტად ყურადღებიანი? რომელია უფრო მეტად ზარმაცი? და რომელი უფრო მეტად ხარჯავს ფულს? რასა? ფულს. Ძალიან საინტერესო იყო და იხალისებთ ეთერში უბრალოდ მას შემდეგ რას გავიგეთ რომ ლაშა თურმე სერენადებს ვღერის უბრალოდ არ მესმის დღეს რომელმა უნდა იმღერა როგორ არ უნდა ვამბობ მე უნდა ვიმღერო ლაშასადმი მიძღვნილი სიმღერა რომელიც მაიკო კაჭკაჭიშვილმა და მადლობა მას ყველა ეთერიდან ყოველთვის ამისთვის სპეციალურად დამიწერა რომ ლაშასთვის ანუ მე რადგან არ შემიძლია და არ მძალმიძს მან დაწერა რომ ლაშიკოსთვის მიმეძღვნა და ამ სიმღერა შევასრულებ ლაშას სიმღერა მე იყოს აბა ჩვენი ერთგული პარტნიორის კრედო ბანკის შესახებ. თუ წარსულში გადაუხდელობის ან წარუმატებელი თავდებობის გამო ფინანსური ორგანიზაციები თავს იკავებენ თქვენი დაფინანსებისგან კრედო ბანკის დახმარებით თქვენ შეგიძლიათ მარტივად
გადა ფაროთ არსებული ვალდებულებები. მიიღოთ დამატებითი თანხა და სესხის დროული დაფარვით გაიუმჯობესოთ საკრედიტო ისტორია. მომავალში კი უფრო შეღავათიანი პირობით ისარგებლოთ საკრედიტო მომსახურება ნებისმიერი საჭიროების დასაფინანსებლად. დაიწყეთ საკრედიტო ისტორიის შექმნა ახალი ფურცლიდან. გამოიყენეთ უნიკალური შესაძლებლობა კრედო ბანკისგან. ჩვენი სატრანსპორტო მხარდამჭერია კომპანია Bene Exclusive, რომელსაც საქართველოში პრემიუმ კლასის ავტომობილები დაკომპლექტებული ყველაზე დიდი ავტოპარკი გააჩნია. გამოსადენ მგზავრობის განსხვავებული სტანდარტი Bene Exclusive-თან ერთად. ახლა კი ასევე ჩვენი პარტნიორის შესახებ, ეს არის პირველი სკანდინავიური პროექტი ბაკურიანში დასრულებული პრემიუმ აპარტამენტები რემონტით, ავეჯით, ტექნიკით და ბუხრით. მრავალფუნქციური კომპლექსი, სადაც არის აუზი, სპა, ფიტნესი, რესტორანი, ბარი, სკიდეპო, გამწვანებული ეზო, საბავშვო თემატური სივრცე და ვერანდები ბუხრით. Და რა თქმა უნდა, მადლობა ნატალი ჯგუფს, რომელიც ყოველთვის ზრუნავს ჩვენ სილამაზესა და ჯანმრთელობაზე. ყველას გილოცავთ ვალენტინობას და გისურვებთ, რომ თქვენი გულისწორე ყოველთვის ყავდეთ ნაპოვნი თქვენ ცხოვრებაში, იმიტომ რომ სიყვარულზე მნიშვნელოვანი არაფერია. და რა თქმა უნდა, ირაკლი, გადაცემის ბოლოს მე გულით მინდა თითოეულ ჩვენგანს ვუსურვო, რომ ერთი წლის თავზე მომავალ გადაცემას, როდესაც მიუძღვით სიყვარულს, ანრი უფრო კეთილშობილი იყოს ამ გზნობასთან მიმართებაში და გაცილებით უფრო მეტი სიახლოვე ქონდეს. ჩემი მკურნალი ექიმი არის ნინო ნადირაძე, ჩემი გულის მკურნალი და პასუხი მოეთხოვება ნინას. ეს იყო პრაიმ შოუ მომავალ ოთხშაბათამდე გემს. და რა თავარია? მუდამ ვიზრუნებ ანრი ჯამთელობაზე და მარტო. და ისე გადამიკეტა ნინა კუზანოვამ გული, რომ არავინ შემოდის. მარტო მე ვარ მაგ. ნინა გაუხსენი თუ შეიძლება და ხიზან ყვავილები. არ დაგალეთ. მომავალ ოთხშაბათს დაგიბრუნდებით.